დაგიბრუნდით ძვირფასო ტელემაყურებლობა, შემოგიერთდით სტუმართან ერთად. ძალიან მიხარია, რომ დღეს გადაცემის სტუმარი გაახლავთ ჟურნალისტი ხვიჩა ვაშაყმაძე, რომელსაც აქვე მივესალმებით. დღემშვიდობისა ხვიჩა. მოხარული ვარ, რომ ხარ ჩვენთან ერთად და მახარებს ის ფაქტიც, რომ ყოველთვის შეგიძლია იპოვო დრო, იმისთან მიუხედავად, რომ საკმაოდ დატვირთული დღის განრიგი გავს ხოლმე მოხვიდე. არ ვიცი, ამდენ პოზიტიურ თემებზე გვიწევს ხოლმე საუბარი, მაგრამ ნებისმიერი თემა ალბათ უნდა იყოს განხილვის საგანი, რომ შესაბამისად რაიმე გამოსავლის პოვნის საშუალება რომ ვიპოვოთ ალბათ. ხო, აქვე შევჯერდეთ მოგესალმები, ჭკუას არ ვასწავლით არავის, არ აქვს მნიშვნელობა ის, რომელ აქციაში არის ჩართული, უბრალოდ საუბრობთ პრობლემებზე და ჩვენ შეხედულებას, ამ შემთხვევაში თქვენ შეხედულებას და მოსაზრებას აფიქსირებთ. მოკლედ, მოგესალმები კიდევ ერთხელ, მადლობა რომ ხარ გადაცემის სტუმარი. მადლობა შენ და მივესალმები ტელემაყურებლებს, სიამოვნებით თქვენი ეთერით. ხვიჩა, მოკლედ, თითქმის მრავალი წელია, ხო, ყოველთვის მოვლენათა ეპიცენტრში ხარ და გამონაკლისი არც ბოლო დროინდელი მოვლენები ამ შემთხვევაში. რაც მე ვთვლი რომ ის ადამიანი ვარ, რომელიც ვერ დავჭდები სახში და როცა რაღაც ხდება შორიდან, ესეთი სეირის მაყურებლის როლში ვერ გამოვდგები ამ დროში. და ყოველთვის მირჩევნია ვიყო ჩართული და მივიღო მონაწილეობა რაღაც გადაწყვეტ მომენტებში და პროცესში. თუ კი წარსულსაც გადავავლებთ ესე თქვა, ამ შემთხვევაში თქვენს მაგალითზე და თან აწმყოში გადმოვინაცვლეთ, ანუ რა შემთხვევაში გვაქვს პროგრესი და რა შემთხვევაში გვაქვს რეგრესი. როგორ ფიქრობ? სად გაუმჯობესდით, ან სად დაუმხრუჭდით? მე ვთვლი, რომ აი სადაც ახალგაზრდები უკვე დგას, გამოჩნდება თემას, რომელსაც ისინი წამოწევენ წინ, უკვე ხვდებით, რომ იქ რაღაც პროგრესი შეიმჩნევა, იმიტომ რომ ჩვენ მთელი ამ წლების განმავლობაში სულ იყო ესეთი ჭიდილი უფროსსა და ისე მამებისა და შვილების თაობას შორის. თქვენ ვის მხარეს იკავებთ ხოლმე ამ ბრძოლაში? როცა ვიყავი ახალგაზრდა რა თქმა უნდა ვიყავი ამ ხარის, მაგრამ რატომაც ეხლა ასაკი რომ მომემატა, მაინც ვთვლი, რომ ახალგაზრდული აზროვნება, ხედვები უფრო პროგრესულია, ვიდრე ვთქვათ უფროსი თაობის და უნდა ვაღიაროთ, რომ მომავალი ქვეყნისთვის ყველაფრისთვის არის ახალგაზრდებში, მათთვის არის ეს ქვეყანა. და შესაბამისად უნდა იყოს გათვალისწინებული მათი ხედვები, მათი მოსაზრებები და მათი სურვილები. თუმცა ახალგაზრდებს რამდენად აწვდიან ხმათ, ვისაც შემდგომ პრობლემების მოგვარება, ხელიწიფება, ან აი ამ მიწვდენილ ხმას შემდგომ ზემო ინსტანციები როგორ ითვალისწინებენ? სამწუხარო ის არის, რომ ხშირ შემთხვევაში ახალგაზრდების ხმას არ ისმენენ მანამს, ვიდრე ისინი ქუჩაში არ გამოვიდნენ, ან რაღაც რადიკალურ ზომებს არ მიმართავენ. რატომღაც ყოველთვის ხშირ შემთხვევაში მაინც იგნორირებული არის ახალგაზრდების მოსაზრება, იმიტომ რომ ერთი არგუმენტი არსებობს, მათ არ გააჩნიათ გამოცდილება, არ იციან და ასე შემდეგ. რაც ვთვლი, რომ ძალიან ცუდად მოსაზრება. 20 ივნისის შემდგომ აქციები დედაქალაქში პარალელურ რეჟიმში ქუთაისშიც იმართებოდა აქციებში. მონაწილეობას თავადაც იღებდით ხვალ ქუთაისში. დღეს უკაცრავად მორიგი აქციაც იმართება, მოდი გვიამბეთ, ხომ ამ აქციების მნიშვნელობაზეც ვისაუბროთ. მე მიხარია, რომ ქუთაისშიც ამ აქციებს პარალელურად, რაც თბილისში მიმდინარეობენ ის პარალელურ აქციებს, სწორედ ახალგაზრდების ჯგუფმა ჩაუყარეს, ესე იგი ორგანიზება გაუკეთეს და ჩემი თაობის ხალხი, ჩემზე უფროსებიც, რა თქმა უნდა, სიამოვნებით შეუერთდნენ და ძალიან სასიამოვნოა ეხლა თქვენმა ტელევიზიამაც გადასცა და თითქმის ყველა საინფორმაციო საშუალება, რომ ესეთი ხალხმრავალი აქცია ქუთაისში კარგახანია არ ყოფილა და თემა, რამაც ეს ხალხი ქუჩაში გამოიყვანა, შესაბამისად იყო ისეთი, რომ შეუძლებელი იყო უკვე სახში გაჩერებულიყავი და არ დაგეფიქსირებინა შენი პოზიცია. თუმცა არსებობენ ხო ისეთი ადამიანებიც, ვინც დღემდე არ გამოვიდა გარეთ და სამწუხაროდ პოზიცია არ დააფიქსირა. მე როგორც თქვი, ბევრს ურჩევნია ის სახში იჯდეს და უყუროს და თulis რომ სხვა გააკეთებს. სხვა არასოდეს არ გააკეთებს, თუ ჩვენ გვერდით არ დაუდექთ, უბრალოდ ვერ გააკეთებს, იმიტომ რომ გვერდით დგომა ძალიან ბევრს ნიშნავს. შეიძლება შენ ვერ ჩაერთო ისე აქტიურად, ვერ იყო რაღაც გადაწყვეტილების მიმღები, მაგრამ როდესაც ადამიანები აფიქსირებენ რაღაც პოზიციას და როცა შენ იცი რომ ეს პოზიცია არის სიმართლე, კეთილი უნდა ვინებოთ და გამოვიდეთ, მინიმუმ გამოვიდეთ სახლიდან და უბრალოდ გვერდში დაუდგეთ ამ ადამიანებს და ვაჩვენოთ რომ ჩვენ მათ გვერდში ვართ, იმიტომ რომ აი ბოლო პერიოდს თუ გავიხსენებთ, აკვირდებიან თუ რამდენი ისე ითვლიან თავებს, რამდენი ადამიანია ქუჩაში გამოსული. მაგრამ ამას ვასულ ვამბობ, რომ ქუჩაში შეიძლება გამოვიდა 10, მაგრამ სახში ჯდომთაგან 50-60 იგივე პოზიციაზეა. დიახ. რატომ იკავებენ, როგორ ფიქრობ თავს?
ვიცი, შეიძლება ზოგს ეზარება, შეიძლება თulis რომ მე არ მივალ სხვა მივარ, ვიცი, სხვა მიზეზების გამო ალბათ ვერ ვიტყვი. თუმცა საზოგადოების საერთოდ დავაღიაროთ ისიც რომ სამოქალაქო პასუხისმგებლობაც საზოგადოებაში ნაკლებია და ეს არა მარტო ამ შემთხვევაში კვეთება, სხვა დროსაც ნათლად გამოჩნდა ეს ყველაფერი. ხვიჩა, სწორედ საზოგადოების ის ნაწილი, რომლებიც აქციაზე მისვლისგან თავს იკავებს, მათში მოსირებს ესეთი მოსაზრება, რომ აქციები პოლიტიზირებულია, შესაბამისად ისინი ემოტივის და გამო არ გამოდიან აქციაზე და საკუთარ მოსაზრებებს არ აფიქსირებენ. თქვენი დამოკიდებულება როგორი კვეთება ამ საკითხთან დაკავშირებით ძალიან საინტერესოა. ზოგადად, როცა პროტესტს გამოთქვა, ეს უკვე პოლიტიკაა, რომ რაღაცას ეწინააღმდეგები, ხო? რაღაც არ მოგწონს, რაღაც ცვლილება გინდა. ეხლა მე მინდა შეიცვალოს ქვეყანაში რაღაც მართლობა, ან რაღაც და ვიძახო, რომ ეს არ არის პოლიტიკასთან კავშირში, ეს შეცდომა იქნება. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის პოლიტიკა. და ეხლა პოლიტიკის გარეშე არაფერი არ კეთდება. ეს ეხლა აპოლიტიკური, თქვათ, ცვლილება მე ასეთი არ ვსმენი, ასეთი თუ არსებობს ადმე, ხო, სიამოვნებით მოვისმენდი და გავიზიარებდით ამ პოზიციას. არ ვიცი. აქციის ის მოთხოვნები, რომლებიც 20 ივნისის შემდგომ გაჟღერდა, თქვენ რამდენად კმაყოფილი ხართ მხოლოდ იმ რამოდენიმე პუნქტისა, რომელიც ამ დრომდე არის დაკმაყოფილებული? ეხლა მთავარი რაც ამ აქციებმა მოიტანეს, ეს არის რომ აი პროპორციულ სისტემაზე გადასვლაზე უკვე დაიწყეს მრჩევლობა, მიმდინარეობს მუშაობა ამ კუთხით. აი რაც შეეხება და რა თქმა უნდა ის ადამიანები, რომლებიც დაკავებულები იყვნენ და განთავისუფლდნენ, ესეც მნიშვნელოვანი და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი იყო, მაგრამ რაც შეეხება მესამე დაუკმაყოფილებელ მოთხოვნას. შეიძლება სწორსაც ამბობენ ეს ახალგაზრდები და ბავშვები, რომ თქვათ წავა ერთი ადამიანი და აუცილებლად მოვა რაღაც სახეშეცვლილი სხვა. ბევრი შეიძლება ამ სიტუაციაში კონკრეტული ადამიანის ცვლილებამ არაფერი არ გამოიწვიოს, მაგრამ ეს არის რაღაც ისეთი მიდგომა, რომ როცა ადამიანი რაღაც გადაცნობას აკეთებს და მე ვთვლი, რომ ბრძანების გარეშე დღეს არავინ არაფერს არ აკეთებს, თუ კი არ ექნათ მათ შესაბამისი მითითება პოლიციელებს გულისხმობ. მე ვთქვი, რომ როცა ადამიანი ისეთ გადაცნობაში არის, მან აუცილებლად უნდა აგოს პასუხი. მით უმეტეს, როცა მან განაცხადა, რომ ის ღებულობს პასუხისმგებლობას თავის თავზე. და პასუხისმგებლობა ახლა მე რაღაც გავაკუჭე. განაცხადა, რომ აი ამ ტვირთითაც მას მოუწევს ხო ცხოვრება, ну მოვისმინეთ კიდეც ეს მინისტრისგან. შესაბამისად, შეიძლება რაღაც ტვირთით, რომ არაპირებს გადაწყვეტს. ხო, შეიძლება რაღაც ტვირთით ცხოვრების მანძილზე ადამიანმა რაღაც ტვირთით იცხოვრო, მაგრამ თუ კი თვლი, რომ შეცდომა დაუშვი, უნდა მოინანიო, უნდა აღიარო რომ ეს შეცდომაა და შესაბამისად ადეკვატური ნაბიჯი გადადგა ამ შეცდომას დაანახო საზოგადოებას რომ შენ ამას ნანობ და ეს ტვირთი გასაგები ამას მუდამ გაყვება, მაგრამ ამისთვის უნდა მოიქცეს ისე როგორც უნდა მოიქცეს. მოდით მიმოვიხილოთ ორი გუშინ და გუშინ წინ განვითარებული მოვლენები. მოდით სიტყვის და გამოხატვის თავისუფლების შესახებაც ვისაუბროთ და ამ შემთხვევაში ერთ-ერთი წამყვანი სხვა ვიცი ხეს თუ არა დაკონკრეტებად, თუმცა ალბათ საქართველოს მიცის ხო ვის გულისხმობთ. ის მისი გამოსვლა შემდგომ ხალხის დამოკიდებულება საზოგადოების და ზოგადად რაოდენ რთულია. ეხლა მეც იმ ადამიანთა რიცხვი შემდგარ, ვისაც არ მოეწონა, თქვათ, გიორგი გაბუნიას ტელეეთერით გაჟღერებული განცხადება, მე უბრალოდ ვერ გავიგე, რომ დაიწყო საუბარი რაღაც რუსულად მისალმება, და მე რატომაც ეს შტაბ-შტაბით დამჭერო, ალბათ ეხლა იტყვის, რომ აი ასე დაიწყება საინფორმაციო რაღაც ამდაგვარი რაღაც ის ხო მეგონა, მაგრამ რომ გააგზელა ხო მართლაც ახთან დავჭი, იმიტომ რომ მეც ვთვლი რომ პუტინი არა ის ადამიანია, ვინც იმსახურებს გინებას და ყველაფერს რაც შეიძლება, მაგრამ არის რაღაც ნორმები, რომელსაც ალბათ უნდა დავემორჩილოთ უბრალოდ ეთიკის კუთხით გამომდინარე, რაც ტელეეთერიდან შეიძლება ხშირად ცუდი მოსასმენი იყოს და ეს პროტესტი შენ შეგიძლია სხვა სიტყვებითაც გამოთქვა და აი მართლა ვერ გავიგე შესავალის მნიშვნელობა და ზოგადად რა უნდა და ამით ეთქვა. თქვენ ჟურნალისტი ბრძანდებით ხვიჩა. მოდით თქვენი სირთულეები, თქვენს აი ამ პროფესიულ გზაზე თუ გადავხედავთ, აი რა სირთულეებს აწყდებოდით და რამდენად გავიზარდეთ აი ეს დემოკრატია და თავისუფლება როგორ შეგეხოთ შემდგომ? ესე იგი, რამდენიმე წელია, ახლა ძალიან დიდი ხანია, ხო, ჟურნალისტიკასთან მაქვს შეხება და ვაკრიბდები, ხო, ამ პროცესებს, რაც მიმდინარეობდა მთელი ბევრი მთავრობა გამოიცვალა, რამდენიმე მთავრობა ყოველ შემთხვევისთვის.
აი ყველას ქონდა სურვილი რაღაც გავლენა და ყველა ისე დეკლარირებულად აცხადებდა რომ სიტყვის თავისუფლება არის გამოხატვის თავისუფლება დაცული, მაგრამ როდესაც საქმე მივიდოდა კონკრეტულ რაღაც ფაქტამდე, იქ მაინც ყველა ცდილობს რომ რაღაც მაწუხებში მოგაქციოს, რაღაც შეზღუდვები დაგიწესოს. იმიტომ რომ ერთი არის რასაც აცხადებ და მეორე არის რას აკეთებ ამისთვის. თუნდაც ავიღოთ ახლა ეს ბოლო რამდენიმე წელი, ხო, აშკარად ჩანს უკვე კონკრეტული მედია საშუალებები როგორ მორჩილად ემსახურებიან არსებულ ხელისუფლებას და რა დღეში არიან ის მედია საშუალებები, რომელსაც თქვა განსხვავებული პოზიცია გააჩნიათ, აშკარად თავდასხმის ობიექტები ხდებიან ისინი. ეხლა თუ კი ჩვენ ვამბობთ რომ გამოხატვის თავისუფლება, სიტყვის თავისუფლება დაცულია ქვეყანაში, მაშინ არ უნდა ვებრძოლოთ განსხვავებულ აზრს. და აშკარაა რომ ბრძოლა მიმდინარეობს ჩვეულებრივად ყველანაირი წესით, რაც შეიძლება არსებობდეს. თუმცა ამ სფეროში დასაქმებული ადამიანებისთვის რამდენად რთულია და მაინც რამდენად სასიამოვნო აკეთებდა ხო საყვარელ საქმეს. ის რა, ყველა ადამიანს ვერ მოვთხოვთ გმირობას. ყველა ვერ იქნება გმირი, მათ შორის ვერ იქნება ჟურნალისტი. ზოგ შეიძლება მოიქცეს რაღაც ფინანსური წახალისების ესეთ გავლენის ქვეშ. ზოგისთვის ეს მიუღებელია და ძალიან ბევრისთვის მიუღებელია, მე ვიცი და მისთვის მთავარი არის ეს პროფესიული მოვალეობა. ესე რომ რა თქმა უნდა განსხვავებებიც არის, რა თქმა უნდა, შეიმჩნევა კიდევაც საზოგადოებას ახლა შორიდან მე როგორც მაყურებელი როცა უყურებ რაღაც გადაცემა იქნება ეს თუ კონკრეტული ჟურნალისტის გამოსვლა, ყველა ვხვდებით რომ რა ამოძრავებს მას, ვისი ზეგავლენის ქვეშა და ასე შემდეგ, ეს არაფრით არ დაიმალება და ერთ და მალავს ამცური. თუმცა ეს პროფესია ამდენად გამოწვევების წინაშეა, როგორ ფიქრობთ? აი ახლა ყოველთვის ყოველთვის იყო გამოწვევების წინაშე და ახლა რა თქმა უნდა გამოწვევების წინაშე არის, ფაქტიურად გამოდის, რომ აი ჟურნალისტებს პირდაპირ ბრძოლის ველზე უწევთ მუშაობა და უწევთ რაღაც ინფორმაციის ესე მოპოვებისთვის ბრძოლა, ესე რომ ვთქვათ, რესპონდენტებისთვის ბრძოლა მიმდინარეობს და აი ვიცი ძალიან ბევრი გამოწვევის წინაშე დგანან თვითონ ჟურნალისტები და ჟურნალისტები ეს მომგრელი. გუშინ დღეს დაუბრუნდეთ, ხო, ღირსების მარში, თბილისი პრაიდი, აქციები, კონტრაქციები, რამდენად ადევნებდით თვალყურს და ზოგადად აი ამ ვითარებაზე თქვენი მოსაზრება როგორია? ახლა ჩემთვის უბრალოდ გუშინ ახლა რასაც ვუყურებდი, აი ზოგადად ესეთი ხედავდი რომ ეს გულწრფენ და რაც ხდებოდა და მაგრამ რაღაც მეორე მხრიდან შევხედე ცოტა სასაცილოც კი იყო, ახლა ეს ქუჩებში კომპლებით სირბილი, ნუ კომპლები არ ეკავათ ერთი რაღაც ხის ჯვარით დადიოდა, მაგრამ მე უბრალოდ ერთი რაღაც ვერ გავიგე. რატომ უშვებს და რა შეაწყობს ხელისუფლებას რაღაც კონკრეტული პიროვნების ირგვლივ შექმნილი რაღაც დაჯგუფება, ესე ძალადობრივი მოწოდებებით დაგარბევთ ასე შემდეგ დადიოდეს დედაქალაქის ქუჩებში ჩვეულებრივად და აშკარად ეტყობოდათ ამ ხალხს რომ ისინი მიდიოდნენ იმისთვის რომ ვიღაც ეცემათ შეიძლება მოეკლათ კიდევაც ესეთ შემართებით მიდიოდნენ ეს მაღალი განცხადებები ხო არც მალავენ და რატო ვერ ხვდება ხელისუფლება იმას რომ ეს ძალა ეს დაჯგუფება და ასეთ დაჯგუფებების წახალისება შეიძლება მას შემოუბრუნდეს ერთჩვენიერ დღეს ძალიან ცუდად იმიტომ რომ ყოველ შემთხვევაში რაღაც ვახალისებთ რაღაც ძალადობას და ამ შემთხვევაში ამ მოძალადეებს უფრო მეტი სურვილი უჩნდებათ უკვე ძალაუფლებისაკენ ტოლვა ეს ხო გავლილი გვაქვს ეს ჩვენ ყველაფერი ესეთი წახალისებული ფორმირებების შემდეგ რა სურათურებულობთ ქვეყანაში და ამიტომ ჩემთვის გაუგებარია ჩვენი ხელისუფლება ასე არ უნდა იქცეოდეს სამწუხაროა რომ ეს ხდება ამიტომ გიფიქრიათ რომ ეს ყველაფერი რაღაც დოზით ხელისუფლების ინტერესში შედის რომ ლევან ვასაძემ კომპლექს და ჯურის რაღაც გაერთიანებული. ეხლა ხელისუფლების ინტერესში როა შედიოდეს, ლევან ვასაძე ვერ გაბედავდა ქუჩაში და ვერ გამოვიდოდა. ეს ალსახა ეხლა გუშინ რაც მოხდა კიდევ თქვათ პარლამენტის წინ ესე კიბების დაკავება და იქ კორდონის გაკეთება და ცინიკური ღიმილით განცხადებების კეთება და რაღაც კუნთებზე ყურება და ესეთი რაღაცა. ეს ხო ალსახა ჩანს ეხლა. ხო ხელისუფლებას უნდა ასეთ ფაქტებს აღკვეთს. არ აღკვეთა, ესე იგი მის ინტერესებში შედის. და რის მიღწევას ცდილობთ, როგორ ფიქრობთ?
თუ კი მის ინტერესში შედის და ალბათ ახლა ხელისუფლება მიფიქრა რომ ეს იყო ერთ-ერთი საშუალება საოკუპაციო ესეთი აქციის დაშლის ესეთი ფორმა ალბათ იფიქრეს რომ ყურადღების გადატანის მიზნით. ხო, მიქეფეის ახალგაზრდებს იქ არ მიუშვებენ და დაიშლებიან და ასე შემდეგ, მაგრამ მე მგონი რომ პირიქით მათ უფრო მეტ მუხტს აძლევენ ამისკენ, რომ იქ კიდევ გააგრძელონ აქცია და დარწმუნებული ვარ, როცა ამას ხედავს საზოგადოების რაღაც ნაწილი, მას მეტად გაუჩნდება ამ ახალგაზრდებისადმი სოლიდარობის გრძნობა და ისინი კიდევ უფრო მეტ მხარდაჭერას გამოხატავენ აქციის მონაწილეთა მისამართით. და თბილისი პრაიდის შესახებაც გითხარით, ხო? ну ეს ჯგუფი არსებობენ, ეს ადამიანები არსებობენ, მათაც აქვთ სიცოცხლის უფლება, მათაც აქვთ სიტყვის უფლება და ასე შემდეგ. ახლა აი გითხარით, რომ ახლა გამოვიდეთ და ვსდიოთ და კომპლები ურტყათ თავში და მოვკლათ და ავასისხლიანოთ. რა თქმა უნდა ეს გაუგა. როცა ლაპარაკობთ გამოხატვის სიტყვის თავისუფლებაზე, ყველა ჯგუფს აქვს რაღაც არსებობის უფლება, იგივე რელიგიური უმცირესობები იქნება. ვაღიაროთ რომ რელიგიური უმცირესობები, ვთქვათ, არანაკლებ დღეში არიან, თუმცა ჩვენ ქალაქია ვიყოთ აქ. ეხლა შეიძლება ბევრისთვის თავდასხმის ობიექტი გავხდე ამ განცხადების შემდეგ, მაგრამ აი რაც კათოლიკების მიმართ ხდება, ისინი ხო ვერ არიან, თავიანთ დამსახურებულ ადგილს ვერ იბრუნებენ. შესაბამისად, ალბათ მეტი ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვიცით, რომ ქართველები ვიყავით ესე ტოლერანტულიერი და მაგრამ რატომღაც ბოლო წლებმა აჩვენა, რომ ცოტა აგრესიულებიც ყოფილვართ და ეს ტოლერანტობა ჩვენთან არც თუ ისე ახლოს ყოფილა. როცა ვსაუბრობთ ლიბერალურ მიდგომაზე, ხო, აი რა მიგაჩნიათ მაგალითად თქვენ ლიბერალური მიდგომის უპირატესობებთან, რა ნაკლს ხედავთ, ან რამდენად მზად არის დღეს საქართველოს ლიბერალური მიდგომისადმი კონკრეტულ და მთელი რიგ საკითხებისადმი? ხო, ეს ლიბერალიზმი დღეს გახდა ისეთი განხილვის თემა და რატომღაც ცდილობენ რომ ეს ისე წარმოაჩინონ, რომ კაცობრიობა ხო დაიღუპება ახლა თუ კი ეს მიდგომები გვექნება და ესე შემდეგ, მაგრამ თვითონ არ გვთავაზობენ ალტერნატივას, თქვათ, რა იქნება უკეთესი ლიბერალური მიდგომის საპირისპიროდ, საპირწონედ და მხოლოდ ძალადობას ხედავთ. თუმცა რა სიტუაცია შეიძლება აღმოგვეჩინოს აი ამ ძალადობამ და მუდმივად მუქარებმა? არა, ძალადობა წარმოიშვებს ძალადობას. ახლა როცა ვთქვათ, შენ ძალადობ ჩემზე, მე არ გავჩერდები ესე, ხო? ანალოგიური რაღაც გაიღვიძებ ჩემშიც რაღაც პრეტენზია და მეც შევეცდები, რომ იგი ბოლოს და ბოლოს ერთშენიერ დღეს სხვა ჯგუფებსაც მოსყინდებათ ეს ყველაფერი და ეს იწვევს ქაოსს. ეს მიიყვანს ქვეყანას არ ვიცი საათ უბედურებამდე. და არ ვიცი ახლა ეს ხელოვნურად კეთდება თუ უბრალოდ შეუგნებლად ესე გამოდით ეს ყველაფერი რომ დაძაბონ ქვეყანაში ურთიერთობა იმის მაგრად რომ მაგიდასთან დაასხდნენ რაღაც დიალოგის რეჟიმში აწარმოონ და შეჯერდნენ, იმიტომ ეს ქვეყანა არის ყველასი. და გუშინ ახლა ერთ-ერთ პოლიციის მაღალჩინოსანმა განაცხადა, რომ მე იქ ვერ მიგიშვებთ, ახალგაზრდებს ეუბნებოდა, ვერ მიგიშვებთ, იმიტომ რომ იქ ვერ ჩავდგები, არ ვიცით რა მოხდება, ჩვენ არ ვართ კომპეტენტურები. რას ნიშნავს სიტყვა კომპეტენტური ამ შემთხვევაში რატო გამოიყენა, ვერ გავიგე. ან ჩავთვალე რომ სიტყვის კომპეტენტურის მნიშვნელობა არ იცოდა, ან და მეორე უბედურება გვჭირთ, მათ საქმეში ვერ არიან კომპეტენტურები, რაც პოლიცია უნდა აკეთებდეს. მაშინ ესეც მეორე უბედურებაა. და ძალიან სიმართლე გითხრათ, ძალიან გამაღიზიანა სასულიერო პირების მიერ გაკეთებულმა განცხადებებმა და ზოგადად იმ როლს, რაც იქ მდგომი სასულიერო პირები თამაშობდნენ. მე მადლობა ღმერთს, რომ ძალიან ბევრი სასულიერო პირი არის, რომელიც პროგრესულად და მართლა კაცთმოყვარეობას ქადაგებს და ძალადობისკენ არ მოუწოდებს ახალგაზრდებსაც და სხვებსაც. ვთვლი, რომ ეკლესია ზოგადად უნდა იყოს ის ინსტიტუტი, რომელიც პირიქით ჩადგება შუაში და არ დაიკავებს ცალსახად ერთ-ერთ მხარეს და ის იქნება შერიგების და დიალოგის ინიციატორი. ხვიჩა,
დიალოგი ვახსენეთ ხომ? თუ კი ხელისუფლება ჯერ კიდევ 20 ივნისიდან დიალოგს აწარმოებდა აქციის მონაწილეებთან, ფიქრობ თუ არა რომ ეს ყველაფერი სიტუაციას დაასტაბილურებდა, აი ამ კონკრეტულ დღეს თუნდაც მათი ინიციატივა დიალოგის შესახებ რაოდენ დაგვიანებულიც არ უნდა იყოს, ფიქრობ თუ არა რომ რაღაც შედეგს მოიტანს? არა, რა თქმა უნდა მოიტანს. ყოველ შემთხვევისთვის იგნორირება შედეგს ვერასოდეს ვერ მოიტანს და ფაქტია, ნახეთ რომ ვერ მოიტანა, იმიტომ რომ 19 დღეა უკვე საპროტესტო აქციები გრძელდება და დარჩა ძალიან მარტივი გადასაწყვეტი, რასაც აქციის მონაწილეები ითხოვენ. შესაბამისად, ხელისუფლება ეხლა ეს შეიძლება გაგრძელდეს დიდხანს და ბოლოს იძულებული გახდებიან, წამოვიდნენ დიალოგზე, წავიდნენ დათმობაზე და ასე შემდეგ. საუბარი ყოველთვის ჯობია იგნორირებას და ყოველთვის მოიტანს შედეგს. ეს პრაქტიკა მაჩვენა და ეს არა მარტო საქართველოში, მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში ამის მაგალითები არსებობს, როცა ასეთ კრიზისულ სიტუაციებში როგორ უნდა მოიქცეს ხელისუფლება, როგორ უნდა მოიქცენ ის ადამიანები, რომლებიც ქუჩაში დგანან. ერთმა დაგვიფაროს, რომ ეს ყველაფერი გადაიზარდოს რაღაც მასშტაბურ არეულობაში, რაც ხა ჩვენს თუმცა ხედავთ რაიმე წინაპირობას, რომ შესაძლოა რაიმე მასშტაბურ დაპირისპირებაში გადაიზარდოს ეს მშვიდობა. ის რა არის ძალიან რთული სათქმელი, ახლა რომ შეიძლება გადაიზრდება თუ არ გადაიზრდება, მაგრამ სამწუხაროდ ვიცით, რომ არსებობენ ძალები, რომლებსაც შეუძლიათ ეს სიტუაცია გამოიყენონ, მოახდინონ რაღაც პროვოცირება და ასე შემდეგ. ახლა ფაქტია, რომ გუშინაც მოხდა, იყო პროვოცირება რაღაც დაპირისპირების და რაღაც მადლობა ღმერთს, რომ კიდევ იქ ეს ავიცილეთ გუშინ თავიდან, მაგრამ ადვილი შესაძლებელი იყო, იქ რაღაც გამოხდეს, რაღაცა ინსცენირება გამოაწყოს რაღაც და ამას აყვეს საზოგადოება, იმიტომ რომ აქციაზე ხარ, როცა ესე დაპირისპირებული სიტუაცია, რაღაც დაძაბული სიტუაცია, უკვე იქ რთულია ადამიანებმა აკონტროლონ თავი. მithumetes ახლა ადამიანები განსხვავდებიან, ზოგი არის ნაკლებად ემოციური, მაგრამ ზოგს ერთი ნაპერწკალი უნდა და უცებ ავარდება, ხო? ხვიჩა, ვიდრენად დაგემშვიდობები, რამდენად იმედიანად უყურებ მომავალს ზოგადად და როგორ ფიქრობ, რა შეიძლება გვიხსნას? გარდა იმისა, რომ სიყვარულის დეფიციტი გვაქვს და ბევრი სიყვარული და სიკეთე შეიძლება მხსნელად მოგვერვინოს, აი, რა შეიძლება იყოს მოგვერვინოს ჩვენ მხსნელად და ზოგადად როგორ ხედავ მომავალს? რაც გვიხსნის მხოლოდ ის თუ კი ადამიანები და აი მაღალ ჩინოსნება ეს ხელისუფლება ეს ბობოლა ადამიანები, ვინც ახლა კარგადაა, თქვა, რომ ცალ-ცალკალოში დადიოდა და ახლა რეზინის ჩექმები თუ დოდარდუმბაძემ რო თქვა, ახლა რომ მივიდნენ იმ პოლიტიკაში ცალ-ცალკალოში და ახლა მართლა რეზინის ჩექმებით დადიან, გაიხედონ ცოტა წინ. იმიტომ რომ მუდმივი არაფერი არაა, ჯობია ვიცხოვროთ ისე როგორც უნდა ვიცხოვროთ, თავში არ დააგვივარდეს და მაშინ ყველაფერი კარგად იქნება, იმიტომ რომ საზოგადოება ყოველთვის მოკითხავს ვიღაცებს რაღაც დროის შემდეგ პასუხს მოსთხოვს და ვიცი ახლა ყოველ შემთხვევაში მე ხელისუფლებას ახლა ერთი მოქალაქე, ჩვეულებრივი მოქალაქე და ამნაირი ჩვეულებრივი მოქალაქეებისგან შედგება მთელი ჩვენი საზოგადოება, მინდა რომ ყავდეს ისეთი ხელისუფლება და სულაც არ მინდა ხალხი გამოდიოდეს და აპროტესტებდეს და სულ ვიყოთ ამ რეჟიმში, აქციების რეჟიმში და არა, ნამდვილად მინდა რომ შვიდ ვითარებაში ცხოვრობდეთ, მე მქონდეს უფლება გამოვხატო ჩემი პოზიცია, მე მქონდეს უფლება ხელისუფლებამ მოვთხოვო ის რაც ჩვენს ინტერესებში შედის და ხელისუფლებამ ეს გაითალისწინოს. აი ესეთ ხელისუფლება და ესეთ სიტუაციაში და ესეთ ქვეყანაში მინდა ცხოვრობდე და ავიცი იმედია გვერდღირსება. იმედი დავიტოვოთ, ხო, ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები, იმედი მაქვს შემდგომ ვიზიტის დროს რაიმე დადებით მოვლენას მიმოვიხილავთ, თან არსებული. ძალიან გამიხარდება თუ კი ესეთ დადებით გუცე გადავალთ და ძალიან გაგვიშვიათ. არ გავაშუქებთ აი ესეთ სიტუაციებს, რაც სამწუხაროდ ძალიან გაგვიშვიათ და ხო პოზიტივები. სამწუხარო არის, იმიტომ რომ აი ნეგატივმა და მოარყოფითმა გადაფარა თუ კი რაიმე არსებობს და როცა ესეთი დაძაბულობა შესაბამისად დეპრესიულმა ფონებმა იმატა ადამიანები უფრო მეც კონფლიქტურები გახდნენ. სამწუხაროა, რომ ასეთ დროს კიდევ ძალიან ბევრი ცილოზე აღჩენს იგვლივაც, ბევრი საუბრობს, რომ აღარ ღირს ამ ქვეყანაში ცხოვრება, ხალხი გაედინება. ეს გვინდა? სადამდე მივდივართ, სანამდე მიგვიყვანს ეს ყველაფერი, ხო? იმიტომ რომ ქვეყანა, რომელიც მართლა ავიცი, ის ნაბოძები არის და აქედან ხალხი გარბის, არ ვიცი რა გვჭირს ამ შემთხვევაში, როცა პირიქით უნდა ხდებოდა, ჩვენ ვერ უნდა ვიწევდეთ, ხო, ვერ უნდა ვტოვებდეთ და პირიქით სხვებს უნდა გქონდეთ აქ ჩამოსვლის სურვილი, ამ დროს ჩვენ გავვივართ ამ ქვეყნიდან და
აი ცოტა მეტი დაფიქრება მართებს მათ, ვისაც ევალება პრობლემების მოგვარება და ვისაც ევალება პასუხი, ვინც აიღო პასუხისმგებლობა, რომ მას შეუძლია სიტუაციის შეცვლა, კეთილინებოს და შეცვალოს სიტუაცია დადებითისკენ და არა უარყოფითისკენ. ხვიჩა, ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. ბედნიერ დღეს გისურვებთ და დროებით დაგემშვიდობებით. ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეს არის ჩვეულებრივი ადამიანი გახლდათ, ჟურნალისტი ხვიჩა ვაშაყმაძე. რამოდენიმე წუთით შევისვენებთ და სტუმრებთან ერთად დაგიბრუნდებით და მელოდეთ დროებით.